სარჯენტო როიტერი ბიძინა ივანიშვილის ინტერვიუს ავრცელებს. სამწუთიან ინტერვიუში ივანიშვილი კოალიცია ქართული ოცნების მიერ 27 მაისს დაგეგმილი აქციის დეტალებზე საუბრობს. ქართული ოცნების ლიდერი კიდევ ერთხელ აღნიშნავს, რომ კოალიცია ყველაფერს აკეთებს საიმისოდ, რათა არ მოხდეს სამოქალაქო დაპირისპირება და ხელისუფლება მხოლოდ არჩევნების გზით შეიცვალოს. ეს აქცია არის ახავს მიზნად რაიმე ტიპის დაპირისპირებას. ბიძინა ივანიშვილმა 27 მაისის არციის დეტალებზე როიტერთან ინტერვიუში ისაუბრა. მისი თქმით, ერთ საათიან არციაზე, რომელიც თავისუფლების მოედანზე გაიმართება, გამომსვლელებს მხოლოდ 20-30 წუთი დაეთმოვათ. პარტიის თავმჯდომარე მანან ყობახიძე კი აზუსტებს, რომ 27 მაისის არციაზე მოწოდებები არ იქნება. 27 მაისი, ეს არის პრაქტიკულად ზეიმი. ჩვენ 27 მაისს ვაცხადებთ, ქართული ოცნება, კოალიცია ქართული ოცნება აცხადებს ოფიციალურად საარჩევნო კამპანიის დაწყებას. ძალიან ინტენსიურად მიმდინარეობს თავად მერიასთან მუშაობა. სხვათაშორის ეს უპრეცედენტოა, მსგავსი რამ მანამდე ამ საპროტესტო რაღაცა აქციების დროს არ ხდებოდა. შეკრებებისა და მანიფესტაციების შესახებ კანონის თანახმად, კოალიციის წარმომადგენლებმა მერიას გაფრთხილება წარუდგინეს და მოითხოვეს უფლებამოსილი წარმომადგენლის გამოყოფა. ასეთი კი მალხას კუნელაურია, რომელიც კანონით ვალდებულია უზრუნველყოს მერიის მხრიდან არციისათვის სათანადო პირობების შექმნა. გზის გადაკეტვა მოხდება მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ კი თავისუფლების მოედანზე შესაბამისი რაოდენობის ადამიანები შეიკრიბებიან. როიტერთან ინტერვიუში ქართული ოცნების ლიდერმა კიდევ ერთხელ აღნიშნა, რომ კოალიცია ხელისუფლების ჩანაცვლებას კანონის ფარგლებში არჩევნების გზით აპირებს. ყველაფერს ვაკეთებთ იმისთვის, რომ ყველაფერი მშვიდობიანად დამთავრდეს. ჩვენ აუცილებლად გავიმარჯვებთ. მე ერთი რამ მაოცებს. რა ანალიზის საფუძველზე არიან ესე წყნარად სააგაშვილის მომხრეები და ზოგჯერ ისე კარგად ხედავ მოვლენებს, ისე კარგად წარმომიდგენია ყველაფერი, რომ მხოლოდ მათი პოზიცია მაოცებს ზოგჯერ, რომ როგორ ინარჩუნებენ ესეთ თვითდაჯერებულებას. ბიძინა ივანიშვილმა სამწუთიან ინტერვიუს დასასრულს 27 მაისს დაგეგმილი არციისა და პოლიტიკის გარდა ბანკის შემდეგ რუსეთში საკუთარი აქტივების გაყიდვაზეც ისაუბრა. ქართული ოცნების ლიდერი ამბობს, რომ ყველაზე მეტად აგრარული სექტორის გასხვისება ენანება.